Şobis dresastaus baptisturi eklesia aghnishnavs 25 dekembers. 25 dekembramde zustat 4 kvirit adre იწყება ადვენტის კვირები. ეს არის საშობაო მარხვა, საშობაო სამზადისი, რომელსაც აქვს ესეთი სიმბოლური გამოხატულება, რომელსაც ქვია აკიო ხუთი სანთელია, მეხუთე სანთელი ინთება ხოლმე შობის დღეს და ყოველ კვირა დღეს ადვენტის ყოველ კვირა დღეს ინთება თითო სანთელი. Şekilde ნახოთ, რომ ეს სანთლები სხვადასხვა დონეზეა დამწვარი. Მაგალითად, პირველი სანთლის ანთება დაემთხვა საფრანგეთის ტრაგედიას და ჩვენ თქვით, რომ მოდი ეს კვირა ჩვენ ვიფიქრებთ და ვილოცებთ ძალადობის მსხვერპლებზე. 25-ს რომ გადავაბიჯებთ, ყველა ოჯახში ვიწყებთ სამზადის, წმენდავთ ფანჯრებს, მთელი ამბავს, რაც ყველა ქართულ ოჯახში განსაკუთრებულად ამზადებთ, საცივს, გოზინაყს, ხაჭაპურებს, გამოგვაქვს დამალული ჩურჩხელები კარადიდან, რომელსაც ბავშვებს უმალავთ მთელი ეს დრო და ასე შემდეგ. Მინდა ყველას მოგილოცოთ შობა ახალი წელი. Გისურვოთ ბედნიერი, მშვიდობიანი, ლამაზი 2016 წელი. Ისეთი ლამაზი ყოფილიყოს 2016 წელი, როგორც თითოეულ ჩვენთაგანს გვეოცნებება.